ფოთში კოსტავას ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც გზის ორმუხ შეკეთებას ითვალისწინებს. აღნიშნული სამუშაოები საავტომობილო გზების დეპარტამენტის მიერ გამოცხადებული ტენდერის მოვლა შენახვის ფარგლებში ხორციელდება. როგორც სამშენებლო კომპანიის წარმომადგენლებმა განაცხადეს, სამუშაოები ორ დღეში დასრულდება. Почти Костовас Кучазе, Вацармоет, КСИС, Ормул, Шекетебас, Департамент издавали бы тест, а вы цвете. Снобисту из Пирмак сам Шенебели Цамеди, а та схра сам отсюда тот медит лидан функционирует. Тамас Ираида Пация Хемцванелопс.